4 თვის ორსულ 28 წლის მედიას 2 დღეა საჭმელი არ უჭამია. შიმშილისგან დაუძლურებულმა ორი შვილის დედამ დახმარებისთვის ჩერნოვესკის ფონდს მოგმართა. თუმცა შიმშილზე მეტად ორსულ გოგოს უსამართლობის შეგრძნება სტანჯავს. საქმე იმაშია, რომ უკიდურეს სიღატაკეში მცხოვრებ 2 წლის და 4 წლის ანგელოზებს სახელმწიფომ სოციალური დახმარება შეუწყვიტა. საბრალო ბავშვები და ჯერ კიდევ მუცლად მყოფი ანგელოზი ფაქტობრივად შიმშილისთვის გაიმეტეს. 4 თვის ფეხმძიმე ვარ, პურის გარდა არაფერი არ მიჭამია 2 დღეა. აქეთ კიდე დღეს ბავშვებისთვის მეზობელმა შემომაწოდა ბრინჯი და მე არც მიჭამია იმის გამო, რომ ბავშვებს ეჭამათ. მთავრობამაც ბავშვებზე რაც კი მქონდა 200 ლარი, ისიც კი მოგვიხსნა, შეგვიჩერეს, მაგრამ რატომ არ ვიცი. ჩემი შვილები ორი ლუკმით სხვას უყურებენ პირში, რომ რაღაცა შეჭამონ და აქეთ მთავრობამ კიდე სოციალურ მოგვენგრა, სადაც ცხოვრობ ეხლა, ისიც თავზე გვენგრევა, ნახევარზე მეტი ხან წყალი ჩამომიდის, როცა წვიმს, ხან რაღაცა და ასეთ გაუსაძლისში ვარ და მთავრობას კიდე ღამე როგორ ძინავს, არ ვიცი, ჩემი შვილებს რო ლუკმა პური ენატრება და ეგ სოციალურიც რომ მოუხსნეს. მარკოიძეების ოჯახი ხელვაჩაურში, ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქის ტერიტორიაზე ცხოვრობს. ეს სწორედ ის ადგილია, სადაც ცოტა ხნის წინ დიდი ტრაგედია დატრიალდა. ემირის სტოლი ორი ბიჭუნა თავახდილ ჭაში ჩავარდა, რომელიც წალახიანი წყლით იყო სავსე. არ დავუშვათ, რომ ახალი ტრაგედია დატრიალდეს. თქვენ მიერ გაღებული თუნდაც 1 ლარი მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს, რომ ქოხის სახურავი შევაკეთოთ. ოჯახს სხვა წასასვლელი არსად აქვს. სამყარო ბუმერანგის პრინციპით არის მოწყობილი. უკვალოდ არაფერი იკარგება. არავინ იცის ვის რა ელის ხვალ. დაეხმარეთ დღეს გასაჭირში მყოფ სხვის შვილებს და უფალი თქვენ შვილებს ასმაგად დაუბრუნებს ამ სიკეთეს მათი ცხოვრების ყველაზე რთულ გზაზე. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.